მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებლებო, მე გიორგი ვარ. 21 საუკუნეში ძალიან პოპულარული გახდა ელექტრონული მოწყობილობების გამოყენება და დღეს დიახვისაუბრებთ გრაფიკულ ტაბლეტზე, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია ძალიან პატარა პროგრამაში ვიმუშაოთ, დავხატოთ, დავამუშაოთ ფოტოშოპში ფოტოები, დავამონტაჟოთ ვიდეოები და ასე შემდეგ. ამიტომ დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ Wix A30 მოდელი, რომელსაც აქვს ძალიან საინტერესო ფუნქციები. განვყუთოთ, ნახოთ კომპლექტაცია და შემდეგ უკვე ვისაუბროთ თავად მოწყობილობაზე. აი ესეთი მოწყობილობა, რომელსაც ოდნა მოგვიანებით გაჩვენებთ. USB-ს საგენი არ დამივარდეს, ეს არის Type-C და მოყვება პატარა კისა, რომელშიც მოთავსებული არის კალამი და ეს კალამი რისთვის დაგვჭირდება, ამას 2 წუთში გაიგებთ. სულ ეს არის ჩვენი კომპლექტაცია, იქ ციგნაკები მოჩენს, რომელიც ჩვენ არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ კარგად ვიცით ჩვენ მისი შესაძლებლობები და ფუნქციები და თავად მოწყობილობა, ანუ იგივე ტაბლეტი, სახატავი ტაბლეტი, გრაფიკული ტაბლეტი, როგორც გინდათ ისე დავარქვათ, აი ესე გამოიყურება ჩვენი გრაფიკული ტაბლეტი. და რა ფუნქციები აქვს მას, როგორ უნდა გამოვიყენოთ და საერთოდ რისთვის გამოიყენება, ამას აუცილებლად ახლავე გაიგებთ. იმისთვის რომ გამოვიყენოთ გრაფიკული ტაბლეტი, დაგვჭირდება, რა თქმა უნდა, ლეპტოპი, იგივე პერსონალური კომპიუტერი და დაკავშირება ხდება ძალიან მარტივად. USB სადენ, რომელიც კომპლექტაციაში მოყვება, უნდა შევაერთოთ USB პორტში და შემდეგ მოწყობილობაში. შევიდეთ თავად კომპანიის ვებგვერდზე, ეს არის wix.com, რომელიც ვიდეოს ქვევით აღწერაში იქნება. გადმოვწეროთ შესაბამისი მოდელის დრაივერი, დავაყენოთ ჩვენს კომპიუტერში და აი მარტივად გავუშვათ ფუნქციონირება. ამოვიღოთ კალამი და შევასრულოთ ასე რომ ვთქვათ, ფუნქციები და შესაძლებლობები ნახოთ მისი. მოთავსებული გვაქვს ჩვენ გრაფიკულ ტაბლეტზე ასეთი კვადრატი, რომელიც არის 10 ინჩი 6 ინჩზე, ანუ 24 სანტიმეტრი 16 სანტიმეტრზე, ასეთი პარამეტრები აქვს ჩვენს გრაფიკულ ტაბლეტს, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ და მართოთ ესე რომ ვთქვათ ჩვენი კომპიუტერის მაუსი. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ თითი შეხებაზე საერთოდ არ რეაგირებს მაუსი, შესაბამისად, აი თავად ესე ხელი რომ დავდოთ, თავისუფლად ვიმუშაობთ, ისე რომ რაღაც შეფერხებები არ გვექნება. ხოლმე დაახლოებით 1 სანტიმეტრზე, როგორც კი მივიტანთ ჩვენს კალამს, მაშინ იწყებს მაუსი ეკრანზე გამოჩენას და შეგვიძლია უკვე მართოთ. ძალიან მარტივად შეგვიძლია ავიღოთ, ორჯერ დავაწკაპუნოთ, ორჯერ დავაჭერთ და გაიხსნება ფაილი. ყურადღება მინდა გავამახვილო იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან ესეთი სასიამოვნო ზედაპირი აქვს, ხელი ძალიან კარგად ცრიალებს. ასევე გვაქვს მარცხენა მხარეს მოთავსებული პატარა სენსორული ეკრანი, სადაც გვაქვს 4 სენსორის ღილაკი, ესე მარტივად რომ დავარქვათ, რომელიც შეგვიძლია ჩვენ პარამეტრებიდან შევცვალოთ. მაგალითისთვის პირველ პარამეტრზე დავაყენოთ ორჯერ დაწკაპუნება, ანუ როგორც კი მივიტანთ გრაფიკულ მაუსს, მივიტანთ რაიმე ფაილთან, შეგვიძლია დავაჭერთ ღილაკს, რომელიც იქნება ორჯერ დაჭერის ფუნქცია და ავტომატურად გაიხსნება კომპიუტერში ის კონკრეტული ფაილი. ვფიქრობ ძალიან მარტივია, ამ 4-ვე ღილაკზე შეგვიძლია დავაყენოთ ნებისმიერი ფუნქცია და ჩვენ როგორც კომფორტულად მივიშნევთ, ისე დავარეგულირებთ ეს ყველაფერი. გავწიოთ და ახლა მინდა უბრალოდ გაჩვენოთ თუ რამდენად კარგად შეიძლება ხატვა ამ მოწყობილობის მეშვეობით. ჩვენ დაგვეხმარება ჩვენი მეგობარი გვანცა, რომელიც ძალიან კარგად ხატავს და ნახოთ გვანცა რას დაგვიხატავს, ნუ რამდენიმე წუთში, როგორ მოახერხებს შეასრულოს ამ კონკრეტული მოწყობილობის გამოყენებით ლამაზი ჩანახატი. თვითონ კალამზე მოთავსებული გვაქვს 2 ღილაკი, როგორც მაუსზე მარტივად, მარჯვენა და მარცხენა ღილაკი და ამ ღილაკების მეშვეობით გამოვიყენებთ ანალოგიურად როგორც მაუსს. და ძალიან მარტივად მართავთ. ერთადერთი თავიდან შესაძლოა ოდნავ გაგვიჭirdes, იმიტომ რომ მისაჩვევია მისი გარშემოწირულობა, ანუ ზომა იქიდან გამომდინარე, რომ მარტივად ვაკონტროლოთ ნებისმიერი კუთხე ეკრანზე ამ პადის ტაბლეტის მეშვეობით. А
ძალიან მომეწონა, განცას ნახატი, არ ვიცი, პროფესიონალის ხელი, რა თქმა შეეტყვა ყველაფერს, როგორც მე არაპროფესიონალი ადამიანი, ნუ სამწუხაროდ ასე ხარისხიან დორი უყენებ ამოწყობილობას, თუმცა განცამ დაგვანახა მისი მაქსიმალური შესაძლებლობები. რას ფიქრობთ ამ მოდელთან დაკავშირებით? აუცილებლად კომენტარის სახით დააფიქსირეთ თქვენი აზრი, გაქვთ თუ არა, იყენებთ თუ არა, ან საერთოდ იცოდეთ თუ არა ასეთი მოწყობილობის შესახებ, ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი. მე კი დაგებშვიდობებით მომივიდნენ, რომელიც ძალიან მალე გამოვა. დროებით.